მოგესალმებით მეგობრებო. Მეგობრებო, დღეს ჩვენ სიუჟეტში თქვენ გაიცნობთ ჩვენი სკოლის ახალ ინგლისურის მასწავლებელს თამარ კორინს. Ჩვენ მეტამარიმ გადავწყვიტეთ, რომ თქვენ ჩვენი სიუჟეტი კიდევ უფრო მრავალფეროვანი გამოხატა. ამიტომ ახლა თქვენს ეკრანებზე ჩანს ეგრეთ წოდებული ბორბალი, რომელსაც ჩვენ დავაწყვეტეთ იმისათვის, რომ 19 კითხვიდან 13 კითხვა ავარჩიოთ. რათა ქაბატონო თამარმა უპასუხოს. საუკეთესო მოგონება ვეკუაში. დღე როცა ცოტიშორს ახლა ხანს იყო შემდერაფანში შემხვდა შესვენებაზე ბავშვი და მას მიყარხარ შორი და მეშტე კლასელი იყო. ამიც მადლობა ამ სიყვარულისთვის მასაც და ყველას. საყარელი სეზონი. საყვარელი სეზონი, გაზაფხული მიყვარს ძალიან. და რატომ? იმიტომ რომ მწვანეფერი რაღაცა მაცოცხლებს. თქვენი საყვარელი სპორტი? ჩემი საყვარელი სპორტი საყურებლად ალბათ მირჩევნია ჩოგბურთი ან კალათბურთი. თუმცა უყურებდი ფეხბურთსაც და ჩემი ოჯახის წევრების ფეხბურთელობიდან გამომდინარე, სამი თაობა ფეხბურთელობის ყავს, იძულებული ვარ ფეხბურთი მიყვარდეს. მაგრამ ამდენადაც ძალიან მანერულობს ეს სპორტი, ვიღო თამაშებზე და ასე შემდეგ, ვცდილობ რომ არ უყურო, ვარიდებ ფეხზე. ადამიანში ყველაზე მეტად ვაფასებ ერთგულებას. ერთგულებას ვაფასებ და ალბათ შრომის რომ არა ინგლისური და რასაც ასწავლით. რომ არა ინგლისური, აუცილებლად ავირჩიოდი ქართულს. აუცილებლად, იმიტომ რომ არც კი ვიცი ხომ არ შევძდი რომ ქართული არ ავირჩიო, თქო ხშირად მიფიქრია იმდანად მიყვარს ქართული. ავაზღოთ ცხოვრებას, რაღაცა კარგად იქნება. არაფერი ალბათ ისეთი, უბრალოდ უნდა მიუყვედინებას და ჩემი მოვალეობა შევასრულო პირნათლად. დიდი იმედი მაქვს, რომ მე სკოლაში დავრჩები. რომელია თქვენი საყვარელი სამზარეულო? ჩემი საყვარელი სამზარეულო, სიმართლე გითხრათ, სიახლეების მოყვარული ნაკლებად ვარ და აი ეს რაღაცა გაშინჯე, რაღაცა მოიწონი, აბა ეს როგორია, ძიებაში არასოდეს არ ვარ, ქართულ სამზარეულოს ვიცნობ კარგად და ძალიან მიყვარს და შესაბამისად ქართულს ვაღიარებ ყველაზე მეტად, თუმცა იტალიურისკენაც ვიხარ. საყვარელი დღესასწაული. საყვარელი დღესასწაული. ამიტომ მიყვარს ძალიან. თქვენ ყავთ ექვსი შვილი, რაგანიც და ეს? ეს არის როგორი კონსტიტუციით, მე ექვსი შვილი მყავს და შრომაა დიდი ჯერ. რთულია. მაგრამ თან როგორი პასუხისმგებლობაა იცით, როცა ქრისტე შედიოდა იერუსალიმში ბზობას, ბაიებს და რტოებს უფენდნენ გზაზე და ვირს უხაროდა რა კარგად ხვდებიანო ადამიანები, რებს მიფედოდო გზაზე და ახლოებით ეს ვირის შრომა არის ჩვენი შრომაც, რომ გონია რომ ჩვენ ვზრდით ჩვენ შვილებს და ჩვენ მოვლით და რაღაცა რამეს ვაძლევთ. სინამდვილეში რაც უფალი აკეთებ ჩვენი ხალით ამას და მადლობა მოსმენებისთვის.
სტაბილურობა ალბათ უფრო მეტად, იმიტომ რომ რაღაცა ვერ ჩამოყალიბდა, ვერ დამშვიდდა ჩვენი ერი და რაღაცა უფრო სტაბილურად სიმშვიდე მეკუთრება. რომელია თქვენი სამი ფავორიტი ქვეყანა სადიმოგზაურებით და ვისთან ერთად? სამი ფავორიტი ქვეყანა. Ara, წავიდა ალბათ ეგვიპტეში, იტალიაში და საფრანგეთში. ჩემი ჰობი არის მეგობრებთან ერთად გამჯურთვა. დღესდღეობით ასია, იმიტომ რომ კი, მიყვარს კითხვაც, რაღაცა მუსიკის მოსმენას ვარ, ეს ჩემი კითხვა და მუსიკის მოსმენა ისეთ ხმაურში მიმდინარეობს. ცხოვრების მიზანი თუ გადავხედავთ ჩემ მდგომარეობას დღევანდელ, არის ის რომ რაღაცა ღირსეული შულები აღზარდო და შევძლო და ვემსახურო მათ და მომავალ თაობაზე ჩემ ქვეყანას ღირსეულად. ყველაზე უცნაური რა კითხვა დაუსვით ბავშვებს? ბავშვებს უცნაური შეკითხვა? ეს ამ დროს რო ვეუბნები ხოლმე შენ კლასელს, სახლში წამომწევი მეთქაში. მას როდის წავიყვან თქვენ სახლში? არ ვიცი, ჩემი შვილობა უნდა და თუ უბრალოდ სახლში უნდა და შემოსვლა. დღეს ჩვენ თქვენთვის მოამზადეთ თამაშის სახელად 5 seconds rules. ნახოთ როგორ წარიმართება მოვლენები. მაიკ ჯორდანი, ჯეიმს ჰარდენი, კიდე შვილი არის, ვიქტორ სანიკიძე არის, კიდე ვინ არის ეს? ხალხია ზაზა. ხახო. ყვარი, ძროხა წელი. ბოტორი. აა, ხოლმე. თელფინი, ბეჰემოთი და ბაიმე ძროხა. გული, ფილტვი და მეშაქია. კუჭი. გუდის ყველი, ჭკინდი ყველი და სულგული. არ მოგოთ. და ა, ორი ცხობი და ნაუცვარი და ისკუტი. ორდროშობანა, დაჭერობანა და დახტევანა. კლასიკა, სოული, რეპი. შარფი, ხელფათმანი, ბუკი. კუბუკი. ერთაბანა, იამოვი ჩაცვა და კიდევ რა გქონს? კიდევ ისე ხო? აი შეიძლება ხოს კი. ბატონო, ოქლოშო კეთებენ და მეტად შო. აა, უნდა ქია სახელად მოხსნას. დავავიწყო.